목을 더 커서 휘도 비싼 에세이기 같은 데가 아니거라 시작을 니거라 시다 어린아 부시 에세이기 이제 저는 이거 가와 진짜 내가 다 가와 ანუ ჯერ ერთი ხოსი დღესაცვიღებ და მეორე ცეთი ენერგიას მაძლევს, იმიტომ რომ ძალიან სუსტად ვარ. ხოდა, და მინდოდა ესა. ძე, ძენი ყავა და მე შეხარ აზა ვიყიდოთ ქორზე, ხომ იმდივარ, მაგრამ ისე ძალიან მინდოდა რომ ვიყიდე. იმედი მაქვს, რომ იქ ხლოპია გვაქვს, ფაფას გაიკეთებენ, მე ყავას ჩავისხავ და რა ვიცი. რაც დარჩება კიდე და დარჩეს ახლა. მეთქი იმდენი ფული დამიხარჯია თქო და მოდის მიფიქრია მაინდამაინც იმაზე რომ აი მე ის ნახევარზე არ დაჩესო და აი ეს ვიყიდე აი მე ნიკოლაში ეს არის რომელი ვინა ვიცი მე ვინოებთან ხო იცი რომ ცუდად ვარ და ნინოსთან რომ ვიყავი აქ ზღვაზე ალბათო შეიძლებაინოსთან ვიყავი ძალიან გემრიელი დამალები და მომეწონა. აი მე ფოტო ჩამიგდე მეთქი უთხარი და გამომიგზავნა. აი ეს არის. წითელია და ტკბილია. ძალიან გემრიელია და ნიკოლაში ახლა იყო 19 ლარის ნაცვლა და 10 ლარად და ვიყიდე რომ წავიღო თბილისში ჩემი დაბადების დღისთვის. არ ვიცი ამ ხანს იქნება აქციაში ხო? ილია მე ეს კიდე ორი მოიგე და ხრამდენი გო. და დაახეთ. ესეთი ერთი ცალი ვიყიდე ორნამენტში. მე ვიყიდე კოკა ვიყიდეთ უშაქრო, ესეც ჯერთი უყარ თამათ. მე ერთი ზღვის მე დაია ხომ მაგრამ დღეს ახლა არის უგანავია ჩვენ. და აი ეს პური კიდე დილას ანდრია იყო მაღაზიაში და დავავალე ეს პური, მაგრამ ვერ ამ ნახევრ ეს მოიტანა. აი ესა, ესეც მიყვარს მე ხო იცით, მაგრამ აი ეს ეს არის საუბრათა თბილისში არ არის მინო წავიღო. ხო. აი ასე. და ახლა მინდა და მე. ჩამოვჭიდე. აი ესე. ესე იგი, სიცხე ხომ აქვს? სიცხე ხომ აქვს? არაფრის თავი სახელის ნახეთ როგორ მაქვს ახეული სახე ხო ხედავთ? ეხა კიდე კარგად ხარ. აი დილას ჯერ ხო 12-ზე, ანუ მე რო 12-ზე ამდგები ხო ამ ადამიანები რო ბუნებრივად გვენდგებია და მაგაც ეგ ნორმა. მე თორმეტე ავდგები, ეგ იმას ნიშნავს, რომ ან ძალიან დავიღალე, ეგ პატარა ბავშვი რომ ყავდა ხოლმე, ხა მე არ მეძინა მაშინ იყო, ან ცუდად ვარ. და მე რო გავაკეთეს სოსისები მოხარშე, მაკარონი გავაკეთე და ანუ აი ესე დავიღალე, გეგონა რაღაცა საოცრება გავაკეთე. და სიცხე მქონდა, დავლიე ციტრამონი, ხო იცით, ჩემი საყვარელი წამალი არის გაციების დროს, იმიტომ რომ არა მარტო სიცხეს მიწევს, ენერგიასაც მაძლევს რაღაც დრო. კორონას მაგან გადამატანია. ხო და მოკლედ თემოდი ყავს ყავს. აი ეს ჭიქა ძალიან მოიწონს, აი უსმოთ. შორტავ გარა კარგად გამოჩნდეს. ესე იყო გადასაწყვეტი. ის. ხო.
მაისურად. უი. აი ესა ჩუქა ნინომ ევას ეს გამოუხსნა. მე ხო პინგვინი მიუყვანე. ხო და რამდენჯერ მიდოდა მე ჩვენი ა და მოვიწყოთა. ნახეცა საყვარელი. სან საყვარელი. ხო. ყავა. აი ამაში ჩამოვისხი დღეს ოდავლიო მე კიდე ნახეთ მე რომელსაც წყალი უყვარს მე ასე ვერც ისე ახავ ოფერსო ხო ასე ხოდა ისე ცუდად ვიმარ თელი დღე ვიწექი ანჯიდან გავიხედე და ზღვა იყო ხალხო იმის თანაფერის. აი ამაზე მეშლება ნერვები. იმაზე არ მეშლება რომ მაგალითად წვიმს. მაგალითად არა, ნუ ხა წვიმს და ზღვაレვან და ორასიზა მაგრამ ძალიან მეშლება ნერვები იმაზე რომ მე სუდად ვარ მაშინ და ვერ ვბანაო თუცა ზღვა არ ღელავს, ამინდი არის. აი, დაზე მეშრება მე ნერვი. ხოლოდ მაგას. დღეს მინდოდა დამეპილასოსებინა აქაურობა. აი ეს ზალა. არა, მაქეთი ადგილი. იმედი მაქვს, რომ მოუკეთდები. გუშინ საღამოს, ეხა დავდე გუშინ საღამოს ბლოგი. არათუ ვლოგის გადაღებაა შემეხო, გადაღებული ვლოგის გაკეთებაა შემეხო. ისე ცუდად ვიყავი რაღაც და. ხო. ხო და ეხაც აი თავსალას ცოტა ნულაპარაკო. ძალიან მინდა რომ გავიდე და სხვა ვნახო. მაგრამ აი ძალიან ისე ვარ და მინდა რა ხოლდაზე კარი ზაში მინდა რომ კარგად ვიყო და ხვალაც მინდა რომ კარგად ვიყო. თუმცა მე ვეღარ ვიბანავე, ხადია. გამემაზა ბანაო. არა უშავს, თავარი ჩამოვედით, აქ ვიყავით. ეს ჰაერი ვისუნთქეთ, აქაურობით დავდგმით. მინდოდა დღეს ან ხვალ ბოტანიკურში წასვლა. მაგრამ მაგის თავიც ვამჩნევ რომ არა მაქვს. ბოლო დღეებში მინდოდა. ბოტანიკურში კი არა, ზღვაზე მინდა ჩასვლა და ბანაო, მაგრამ ეხა ციცხე მაქვს. ხო. მოკლედ ასე. გაივლის, ესეც გაივლის, ყველაფერი გაივლის, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, ძალიან მაგრად იქნება. უბრალოდ როგორ აიცი, განწყობა საფუჭებს ხოლმე, როცა შენ თავი არ მოყვება. და მიცუმეტეს, როცა გინდა, რომ აი ისია, მოვნო და ატკბე და რაღაც. ხინკალები შევჭამე. იკა, შენ არ გინდო და ხინკალი. რატო? ესე იგი ხინკალი მევჭამე, სამი ცალი. ევაჭამს მოძო კუჭებს. ბავშვებმა 5-5 ცალი ჭამენ. ხო და მოკლედ აი ესეთი ამბავი. ასეთი ამბავი. იქა მე შევჭამოდა. აგერ ეხა გაახსენდა. კიდე ხვალ მინდა რომ ეს მაგზონს შეუკვეთოთ და აი ვიყიდო და სანაპიროზე ვჭამოთ, მაგრამ მექნება თავი. მე საშინელი გულისტები გწნობა მაქვს სულ, აი მომივლის ხოლმე, ოღონდ საჭმელზე კი არ მაქვს. არა ის მორწორო ჩადის პირდაპირ და აი მე რა აი ხო. ხვალ ჩავალაგებ ყველაფერს. ისე მწყდება გული.
არ მინდა წასვლა, ანუ შარშან აი ესე გავიდა. წელს მასა ჩქარა არ გავიდა, მაგრამ მაისან ჩქარა გავიდა. ანუ ერთი თვე ჩემთვის სხვაზე кайიწვა, მაგრამ ცვირია. ცვირია, ყველაფერი ცვირია. გუშინ ისე თავი სტრესზე. ბავშვების მოედანზე. ესე იგი, იქ მაღალი ის არის, რა ქვია, სასრიალო, იქ ცხეთური ღვეზლის გვერდით რო არის და აკავრები ვინც ხართ ხო იცით და ისაც აი მე რო დავძვარე ვარო და ყორდა. იმ მაღალია და ჩამოსასრიალებელია და ანუ ზემოთ ევარო ავიდა, ბავშვი იდგა. ხა როგორ იდგა იცით? ჩამოსასრიალებელს კი ესე ზურგით ხელები ესე ეკიდან ამევას არ ატარებდა, სასრიალდებოდა. ანუ ევა ეუბნებოდა ანუ გამატარე, ცდილობდა რომ აეხსნა რომ გამატარებდა და ეს ბავშვი იდგა და უყურებდა. მე დაიწყო ხტომა იმ ბავშვმა და მეთქი, ან თვითონ არ გადავარდეს, ან ევა არ გადააგდოს. თან მაღალია და ავედი და ვუთხარი რომ მეთქი ჩასრიალდი მეთქი. ან გაატარეთ, ხო და მიყურებს. ან თვალებში მიყურებს. თავიდან ვერ მივხვდი. ერთი, ორჯერ თუ სამჯერ გავუმეორე და როდის მივხვდი, იცით? როცა თვითონ შემომხედა და ჩასრიალდი მეუბნება. ჩავსრიალდე? ჩასრიალდი. ჩავსრიალდე? ანუ აი ამას იმეორებს და ადგილზე ნარიზურება. და მე რა იყო და ევას ესე გავუკეთა, აი ესე თან ძლიერად. ერთხელ გავუკეთა, არ შეიძლება იქნება მეთქი, ხელი არ მოკიდოთ. მეორედ უფრო მაგრად გაგერ, თან ბრაზდება. არ შეიძლება იქნება, ხელი არ მოკიდოთ. მე მესამე რო წავო, ესე მე მომიწია რომ ხელი წავედო და გამეშვებინები. დედამისი ქვემოთ იდგა. სამჯერ გავიხედე, ხედავდა ამ ყველაფერს, არ ამოსულა. ნერვი არ შეუტოკებია. არაფერი არ უთქვამს. მე მეუთხარი რომ მეთქი იქნება, მეთქი უთხრათ, მეთქი ჩასრიალდეს, მეთქი ბავშვს და დაუძახა ვიღაცას რომ ჩაასრიალეთო. და ესე იგი იმ ბავშვმა იცოდა რომ ხვები რომ ანუ ესე მივიდნენ და ფაქტობრივად ნუ ხელი კრეს და ეგრე ჩაასრიალეს და ხო და ანუ ეხლა ნახეთ როგორ რაღაცა ხო ჩაასრიალდა ჩავიდა ევას ჩაასრიალდა მაგრამ იმას ცევა ერქვა დიდი იყო ეს 5-6 წლის მაგრამ მერე ისევ ამოვიდა და ისევ ეგრე დადგა ანუ ჯერ ხო ეგ ჩაასრიალა ისევ ავიდა ისევ იქ დადგა ევას ისე ანუ ევას მან უარსრია მეთქი და მოდი შენახე ჩამოსული არა ისევ იქ ადის ეს ბავშვი ისევ ხტუნავს, ისევ არატარებს. ისევ მეუბნები არ ესმის. დედამისი არ ამოდის. მე დაეკითხოთ, მეთქი ამოდის, იმიტომ რომ შემამჩნიე რომ ანუ ბავშვი არის განსხვავებული. ჭირდა მიდგომა, მე არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. ანუ მე შინია თვითონ არ გადავარდეს, მე შინია ევა არ გადააგდოს და დედამისი ამბობს დგას და სხვა ხალხს ელაპარაკება. ანუ დაახლოებით 3ჯერ იყო აი ესეთი ამბავი, 3ჯერ და მე უკვე რო აი ძალიან სერიოზულად ანუ სუდი სიტუაცია აიწია, ანუ მე ჩხუბი არ დამიწყე არც არაფერი, უბრალოდ ბავშვს უბნებოდი რომ გაატარე, ან ჩასრიალდი, ან წყნარად უმეორებდი რა, მაგრამ ახლა ნუ ევანერულობდა მე, არც ის მინდოდა რომ წამომეყარა, იმიტომ რომ ანუ არ მინდა რომ ვაჩვენო რომ თუ რაღაცა განსაკუთრებული სიტუაცია არის, მაშინ მომდივართ, ამხსენი რა ხდებოდა და არც უნდა წამოსვლა, უნდა დასრიალი და მე როგორ მესამე ჯერზე რო ეს სიტუაცია იყო, ესე იგი ერთხელ ესე იგი ბავშვმა, აი თავისი პატარა ბავშვმა ხელი კრადა ეგრე ჩაასრიალა ძალით. მეორე ჯერზე ეს ბავშვი წავიდა ხელი საკრად თავისი ჩაასრიალდა. მაშინ როცა ჩემ ნათქვამდე და ევა რო იგი საერთოდ ჩადიოდა. და მესამე ჯერზე უკვე აღარ მახსოვს როგორი იყო. დედამისი ჩაერია. წავიდეთ ხო უთხრა. ხო და წაიყვანა მე. არ უნდა დაყვანა, მაგრამ წაიყვანა და აი ისეთი სტრესი მივიღე, იმიტომ რომ ანუ მივხვდი რომ აქ არ იყო შემთხვევა, როცა არის ბავშვი თავხედი, ანუ უძდელი, ანუ სხვა შემთხვევა იყო, როცა ბავშვს თვითონ აქვს რაღაცა
პრობლემა, მაგრამ ანუ დედამისი საერთოდ არ დამეხმარა. მე ვეშინოდა, ანუ ევას გამო, მეშინოდა იმ ბავშვის გამო, რაც ჩამოვარდნილიყო და საერთოდ ცუდი რა უნდა მექნა. და ანუ დედად აი დაგროვილი მქონდა, ის გული მიკანკალებდა, სახლში რომ მოვედით. აი თითქოს სხვა არაფერი არ არის, მაგრამ აი მე ბავშვებთან ხა დიდთან რა ყოფილიყო ეგ სხვა, მაგრამ ბავშვებთან მაქ ხოლმე ძალიან ის რა, აი ძალიან სათუთი დამოკიდებულება მაქვს, არ მინდა ხოლმე რომ დავაზიანო, დავაზიანო არა ფიზიკურად გულის, მაგრამ მე შინაგანადაც, მაგრამ ჩემებსაც ასევე უფრთხილდები, რომ არ მინდა შენ დაზიანო და არ მინდა რომ ეშინოდეს, არ მინდა რომ აი ეს რაღაც აყვეს, არ მინდა რომ ვინმე დაჩაგროს, არც ის მინდა რომ რაღაც ამან და მოკლედ რა ახო ხდები. ძალიან ისიც რა იყო თოკო. ძალიან ისიც სიტუაცია იყო რა. მერე ისა წამოვედით. აქეც სასრიალოზე, მერე სახლში ამოვედით. მერე ბულვარზე გავედით, აი ხან მიწურთ თოკო ბულვარზე. აი ისე მქონდა ნერვები დაჭიმული, რომ იქ რომ გარიყავი და რომ მეყურებინა ევა იქ როგორ სრიალებს და არ შემეძლო, იმიტომ რომ ის ხო დიდი ბატუტია, რომ მეშინე რა რომ ჩამოვარდება და მე თორმე რომ წავედით და რომ გავიარეთ და აი რომ გადავიტანე ეს აზრები, მერე გამიარა. თორე აი ძალიან სტრესულად ვიყავი. ხო, ეხლა არ ვიცი ამ საღამოს რა იქნება. აჩ ნახავარია, შეიძლება არც არც დაწავიდე. შეიძლება გავიდეთ, არ ვიცი ევას თუ გავყვანთ, შეიძლება ამათმა წაიყვანონ, იმიტომ რომ შეიძლება თავი არ მქონდეს და უბრალოდ ზღვასთან მივიდე და მოვიდე. შეიძლება ის არქნა და უბრალოდ ვიწვე. უი, დღეს უყურე ძალიან საყვარელ ფილმს, ენ ჰეთეუეი თამაშობს. ანუ 20 წლის ბიჭის და 45 წლის ქალის 40 ბოდიში, 55 წლის ბოლოს იყო. 24 წლის ბიჭი და 40 წლის ქალი ბოდიში. სიყვარულის ისტორიაზეა, ანუ ეს ქალი არის ქმარს გაშორებული, იმიტომ ქმარმა უღალატა და თავისი გოგო ყავს მოზარდით 16 წლისა და ამ გოგო ეს გოგო და გოგოს დაქალები მოუწია წაიყვანა რაღაცა კონცერტზე, სადაც ბიჭების ბენდი მღერის და დაიძინა ეს პრესტაუზი. ხოლმე მოკლედ ხალხო ესეთი ამბავი, ევამ დაიძინა, დღეს არ წინებია და ალბათ მაგიტო. თან ისე ცხოცულად იყო და კი მაგარი იმუნიტეტი აქვს და მოკეთ და უცებ, მაგრამ ბოლომდე ჯანზე არ არის არცის. გულიმე ეს ხოლმე სასტიკა და უნდა არა საჭმელზე და სასმელზე. არა მე რაი რაც ხო და ალბათ ენტეროვირუსია. კოკოკოლაც უნდა დავიღო და პეფსიც. Ну, слав. მე არ მიყვარს. არ მიყვარს, მაგრამ თავს მოძალებ. აი, კალმე ხარის მომხარში ოფინტალიო. ხო და იმ ფილმს რა გიყვარდი? აა ესე იგი შევყავდათ ერთმანეთი. აა ამ ბენდის მომღერალ ბიჭს და ამ ქალს და ამ თეატრს მაგაც წინააღმდეგი იყო და ანუ ყველაზე მეტად რაც გამოსაჩენი იყო ის იყო რომ აი ახლა ძალიან ლანძღავდა ამ ქალს რა. ანუ მაგის მაგმარმაც ახალგაზრდა გოგო მოიყვანა ცოლად, მაგრამ იმას არ ლანძღავდა, იმიტომ ის კაცი იყო. და ამას ნუ თან ეს ხო პოპულარშტლავი იყო ეს ბიჭი და ა თან ხა 40 წლის ხალხთან და მე გადაუარა ქვეყნიერებამზე და ანუ მაგის შვილსაც ლანძღავდნენ და მთელი ამბები რა. ძალიან კაი მელოდ რა მავის ესა სიყვარულები გიყვართ ჰეპი ენდით მოიცა. ბოლოს არ გეტყვით როგორ და რა ერქვა. არ მახსოვს. არასდროს არ მომახსოვდება ფილმების სახელები. ეს არის ჩემი მინუსი. ის არ მქონდა. ხო. ის არ მქონდა შენზე ფიქრი.
the idea of you. Cartulat sari. Next day, Nesinahet, make it habit home. I got you in it. I as a queer programmers. Don't they possess a Urja chartu? Tash a hot shoulder brew. Warped pillars. Ეს პირველი აგვისტოა. ზაფხულის ბოლო თვე დაიწყო, ღმერთო როგორ სწრაფად გადის დრო. როგორ სწრაფად ბერდებით. ბედნიერება რომ ბერდებით, რომ იცოდეთ საერთოდ. აი ეს არ ვიცოდი ყოველ ფილმაზე რა ცუდი რომ ბერდებით, თქო, იმიტომ რომ ბედნიერება რომ ბერდებით. მაგრამ ძალიან სწრაფად ხდება ყველაფერი. იმაზე ფერად სწრაფად ვიზე წარმოვიდგინთ. ამიტომ ყველაფერი მოასწროთ მოდ. აი გას თამგო. ას ხალგერ ფინგალს. მე გამოვიცვი და მეც რა საერთოდ დავწვევი და ამ ვიდეოს თქვენთვის ავკინძავ. აი ხება და ეგ. ზოგჯერ ეს დიდი ქვაბი საკმარისად დიდი არა და იკრავს ხოლმე, ანუ ერთმანეთს ეწებება ხოლმე. და ძალიან სიახლოვე რა იშლება. ამაში მოხარშე, ნუ ჩემთვის და ევასთვის, ანუ 4, მე თორნიკესთვის 5, ანდრესთვის 5 ცალსალკე. არცერთი არ დაშლილა. ანუ იდეალური, ძალიან მომეწონა ბატონს ეგ ფინკალი. ნიკოლას მზარეულის ქალაქური. ძალიან მომეწონა გაყინულ ფინკლებში. მე სულ მაგას ვიყიდი ხოლმე, ისე მომეწონა. მოკლედ ეს მოამზადოთ და მე მეწავა და ვწვიმე. ჩავყაროთ მარილი. და ჩავყაროთ ხინკალი. აი ეს ჯუბია. ძალიან საყვარლები. ძალიან ქინგები ქალაქის. აუ, ძალიან მომეწონა. აქციაში თბილისში რა ჩავა? კიდე თუ იქნება აქციაში ნიკოლაში იყო. კიდე ვიცი. სხვა ნიკი ცოტა წერი. და ესე იგი 11 წუთი რაც დავაკვირდი იმიტომ რომ სანამ ჩავყრდი თონა მომერი. აი ესე, და მე გაჩვენე ფამილი რა ცოტა. ხენკალი ხარშება, ფიპი, აი აქ არის და ელოდება. ხო? ელოდება. სარიელი. სარიელი. არა დაყმასაც არა გუშნა. მოდი, აი ძე. აა ვერ ვარ ამ ხელს გარდა. აბა ეხლა კიდე ოხოხო, გასაჭრელი. ეხა ეს შენი ხო იყო? შენი რიბი? ვისაც ყმე. ვისაც მაგრიბი. მოდი, აბა მე დამარტო. აცი ეხლა. აა. იმენა საზამთრო. ეს არის საზამთრო. კარი ეს. არმიდა მადლობა იმ დღეს ისეული საზამთრო იმ ამ მოსკოვის გამზის ამენთი ნახალ ოკაში კაცი მოდიოდა ბაიმე აი ეს არის ღიპიო მე და იმ კაც მოკვაი ვოიმე პირში აი ღიპო ღიპო მე ის ახო ვერ ხუმრები ხომ აი ეს არის ღიპიო იმ კაც მოკვაი აი მე ეს ღიპიო აკვატ გავიდა დრო არის ამოსაღები. გამოვთოთ.
და მიხეთ ახლა რა გვინდა? ჭიქ არც ერთი აქ აღარ არის. ავიღოთ ჭიქამ. ყოველთვის ესე ვაკეთებ და აღვიცი. Ехла гвинта эс. Там гвинта ай эс. Ай сети мецунаки, რომ ძალიან кай ამოსაღებია. Чопрот. Рам швенерия. Чи. Сети ари хева хенат. Схимит нахат, уамрави схими ара харафери гашуба. Ну. Эс, ачатат. შვენიერება. რამ შვენიერება და ახლოს შვენიერება. აქერ. აი ასეთი ფასებო. ნა, აი ესეთი ღამე არის ჩვენთან. ჩვენთან ბათუმში. ასე ვიტყვი კიდევ დღესაც და ხვალად. ბაკიკები არიან ზემოთ. აქ როგორ ყოველთვის თამაშობენ ბავშვები. აბა, ყველას გისურვებთ მშვიდობიან ღამეს და ბედნიერ დილას. მიყვარხართ? მე მისურვებთ, რომ ხვალ უკეთ ვიყო. ზე გარმინდა, რომ გზაში გული მერეოდეს. გულისთვის განგრძნობა მქონდა, როგორი არც ახალ არამრევი. გარმინდა, რომ განგრძნობა მქონდეს. ხო, აი ეს. გამშვიდობისა. ბაკა.